პირველ რიგში მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ ყველას, ვინც კითხულობდით კომენტარებში, სხვებთან კომენტარებში, პირადად დარეკვებით მესენჯერში და ასე შემდეგ. აი, მარტო თქვენთვის ღირს მაგ ყველაფრის კეთება, რასაც ვაკეთებთ და მარტო თქვენთვის ღირს ის, რომ კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ, კიდევ უფრო მეტი ვისწავლო მეც და გაგეხმაროთ თქვენც და გასწავლოთ და ასევე აქვე გეტყვით, რომ ძალიან მაგარ რაღაცას ვაკეთებთ რეალურად ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ავტომობილი ყავს რეალურად და მაგ რაღაცას გადავყევით ეს პერიოდი და მაგიტო არ ვჩანდით. ყველაფერი კარგად გვაქვს, ცოცხლები ვართ პირიქით, უკეთესობისკენ გვაქვს ყველაფერი და ყველაფერი კიდევ უფრო უკეთესად იქნება, ვიდრე აქამდე იყო. ვიდეოების ამბავშიც, ანუ გადაღებული გვაქვს რეალურად ბევრი ვიდეო და ფიზიკურად ვერ ვდებ, იმიტომ რომ ვერც კი ვამონტაჟებთ, ანუ გზადაგზა თან საქმეს ვაკეთებთ, თან ვიდეოებს ვიღებთ, ანუ ძალიან საგიჟეთი გვაქვს, მაგრამ ყველაფერს ერთიანად დაგებრუნდებით. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ამ ვიდეოსაც დაელოდეთ, საკმაოდ საინტერესო ვიდეო დაიდება უახლოეს მომავალში, ვისაც ფორმულა 1 მოგწონთ იმ ხალხისთვის. დროებით.